დაჯოლამდე ბიზნეევენ შულიტყებული მოსახლეობას შეხვდა სიტყვით გამოსვლისას მან უმუშევრობის პრობლემაზე და ქვეყნის საგარეო ვალზე გაამახვილა ყურადღება. ივანიშვილის თქმით 2003 წლიდან დღემდე ხელისუფლების კრედიტის სახით 6 მილიარდი აქვს აღებული და ახალმა კრედიტებმა საქართველოს საგარეო ვალი ორჯერ გაზარდა. რაც მოსახლეობის გადასახდელია ივანიშვილის თქმით კოალიციის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ბიზნესის ეწოლისგან გათავისუფლდება რაც საინვესტიციო გარემოს გააუმჯობესებს. ისევე თქმით სირცხვილია როცა ქართველი დედების საზღვარგარეთ ცირიანის ღაურების ფასად დაბალ კვალიფიციურ სამუშაოს ასრულებენ. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით დღეს საქართველოს სოციალური დახმარება ძირითადი შემოსავლის წყაროა და კოალიციის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში დასაქმება პროფესიის მიხედვით მოხდება. ისევე თქმით დღეს საქართველოსი პენსია ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ყველაზე დაბალია. ივანიშვილი აცხადებს რომ უნდა დამთავრდეს სიცრუეზე, სიყალბეზე და ფასადურობაზე დაფუძნებული პოლიტიკა. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით სააკაშვილი ბევრს საუბრობს რომ კორუფცია აღმოიფხვრა, თუმცა საქართველოში ელიტარული კორუფცია მძვინვარებს. ჩვენ მაღალ ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ მაღაროებს არამუშავებთ და რაც მთავარია, ხელფასი გექნებათ ადამიანური და არა ის, რასაც დღეს იღებთ თქვენ და კოდექსიც იქნება ადამიანური და მორგებული იქნება თქვენსა და თქვენს ინტერესებზე. შრომის კოდექსი, რომელიც ამ ხელისუფლებამდე შემოიღო, აბსოლუტურად გამამართლებელია და აბსოლუტურად არ იცავს მუშის პოზიციას და იცავს მხოლოდ დამქირავებლის და დღესაც როგორც კარგად მოგეხსენებათ, როგორც უნდათ ისე ექცევიან მუშას. ნებისმიერ დროს შეუძლიათ დაითხოვონ და ამით აშინებენ, რომ ხვალიდან შეუძლიათ სამსახურში აღარ მიიღონ და აიძულებენ, რომ მათ დაიჭირონ შესატყვისი პოზიციებიც. აი ეს მორჩება, მეკმიგებით თქვენ, რომ კოდექსი იქნება მორგებული მუშაზე პირველ რიგში და დაიცავს უფლებებს მოსამსახურის და არა ხელისუფლების. ასეთ უნდა იყოს შრომის კოდექსი. სოფლის მეურნეობის აღორძინებით ჩვენ შეგვიძლია ასეულობით 1000 ადამიანი დავასაქმოთ ძალიან მოკლე დროში. მე ძალიან კარგად მესმის, როდესაც ოპონენტები ვაკრიტიკებდნენ, როდესაც პრიორიტეტად დავსახეთ ჩვენ, ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო სოფლის მეურნეობის აღორძინება, უდამ გვიგიჟინებდნენ, რომ ეს არის ეკონომიკურად არც ისეთი მონგებიანი დარგი. და ესე შემდგომ კრიტიკას ახორციელებდნენ, თუმცა როდესაც ნახეს, რომ არაფერი არ გაუვიდათ და უკეთესი მათ არაფერი არ გააჩინათ, ჩვენი პროგრამა გადაიწერეს უსირცულოდ, ოთხზე გაამრავლეს და თვითონაც ამას იმეორებენ. რატო სოფლის მეურნეობა კიდევ უბრუნდება იმას, რომ ყველაზე მეტი ხალხის დასაქმება სწორედ ამ დარგში შეიძლება. დაღუპულ ადამიანებს, მათ შვილებს აქვთ 45 ლარი პენსია. ხალხნო, არ არის ტყიბული ერთ დროს აღდავებული ძლიერი სამრეწველო ქალაქი, არ არის ყუბლაშვილების ქალაქი, არ არის ბეჟუაშვილების, სააკაშვილის ქალაქი. ეს ჩვენი ქალაქია. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ, ჩვენ ერთიანი საზოგადოება უნდა შევქმნათ, ყველა ქართველს უნდა ეცხოვრებოდეს და მათ რიცხვში ჟურნალისტები, რომლებიც დღეს ძალიან ხშირად სამარცხვინო და სიცრუეს აჟიტირებას და ტვინის გამორიცხვაზე მუშაობენ, იქაც ძალიან ხშირად ძალიან ძიმე მდგომარეობა. თუმცაღა მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ მაქსიმალურად მოინდომონ და ჩადგნენ ხალხის სამსახურში. მოავრცელებენ სიცრუეს. ჟურნალისტი ვალდებულია ობიექტური ინფორმაცია გააშუქოს. დაიცავით კანონი, ჟურნალისტებსაც ეხება კანონი.